ჩვენი გადაცემის თავარი თემა 2007 წლის 7 ნოემბერი. 5 წლის შემდეგ ამ მოვლენების გამოძიება იქნება თუ არა თქვენი როგორც თავარი პროკურორის პრიორიტეტებში? მე ვფიქრობ იქნება, იმიტომ რომ 2007 წლის 7 ნოემბერი, მანამდე 2 ნოემბერი, რომლის მონაწილეც მეც, ისე როგორც მრავალი ქართველი იყო, ვიყავი და დამოკიდებულება უსამართლობის, რაც მაშინ სუფევდა და რამაც უკვე 2012 წელში აი ესეთი ცვლილება მოიტანა, რასაკვირველია სახეზე იყო. ეს იყო იმ დროისათვის გრანდიოზული 2 ნოემბერი მაქხედელობაში აქცია და ის რაც 7 ნოემბერს მოხდა, ეს იყო სამარცხვინო, ეს იყო ღირსების შემლახველი მთელი ქართველი ხალხისათვის. მე დღეს ახლა სანამ ამ გადაცემაში ჩართვას გადავწყვეტდი, მოვიკითხე, არსებობს თუ არა ჩვენ სისტემაში რაიმე გამოძიება. ამ ხრივ აღმოჩნდა, რომ არავითარი გამოძიება იმ ნიშნით, რომ იქ ადამიანები გაილახნენ, ადამიანებს შეურაცხყოფა მიაყენეს, დასახიჭრდნენ, რომ ტელევიზიის ფრაგმენტიც იმედის თემა ერთი წამით გვერდზე გადავდოთ, იმიტომ რომ იქ გამოძიება დაიწყო, მაგრამ ერთ კვირაში გაჩერდა და საქმე თაროზე დევსო, ასეთი არის მდგომარეობა, მაგრამ აი ხალხი, რომლებიც 7 ნოემბერს იცემენ, დასახიჭრდნენ, არაადამიანურად მოეყვნენ და მსხვერპლი გახდნენ, მათი პოზიციის სამართლებრივი შესწავლა არავის მოუხდენია, არავის გამოუვლენია ის ადამიანები, ვინც დარღვევა ჩაიდინეს. არადა ეს შესაძლებელია და ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ერთ-ერთი მოვალეობა იქნება, ისევე როგორც 7 ნოემბერი თუ 26 მაისი, სადაც გადამეტებული ძალის დემონსტრირება და დანაშაულებრივი ძალის დემონსტრირება მოხდა, იქნეს გამოძიებული და საზოგადოების წინაშე გამოტანილი.